დილა მშვიდობის, ჩვენ ახლა რეჟისორთან და მსახიობთან ბაადურ წულაძესთან მიმყოფებით სახლში, რომელიც 80 წლის იუბილეს აღნიშნავს. დილა მშვიდობის, ბატონო ბაადურ, როგორ ხვდებით 80 წლის იუბილეს? გილოცავთ პირველ რიგში ჩვენ და ჯანმრთელობას და წარმატებებს გისურვებთ. როგორ ხვდებით 80 წლის იუბილეს? ჩვეულებრივად, როგორც წინა იმას, ახლა იცით რა, მაინც ეს მითოლოგია, რომ აი 80, 90, 100, ეს მაინც ჩვეულებრივად იგივე სტუმრებია და იგივე ხალხია, ამიტომ ესე იგი იცით რა შეა საქმე, რომ ეს გონია შერომე აი 80-ის შემდეგ რაღაცა მოხდება, 60 წლის შემდეგ არაფერი, ცხოვრება არის ცხოვრება. პროფესიით რეჟისორი ხართ, როგორ მოხდა თქვენი მსახიობობა? ესე იგი ერთი მე არასოდეს არ მინდოდა მსახიობობა. ჩავარეს რეჟისოროზე. მაგრამ იქ ერთი რამე იყო, რომ ჩვენ გავდიოდით მსახიობის ოსტატობას. და ყავდა გენიალური პედაგოგი მსახიობის ოსტატობაში, იაკუბოვსკე. და იმას შემაყვარა ესა. და არ იყო, ესე იგი, კურზე ეჭუდი ან რაღაცა, რომ მე იქ არ ვთამაშობდი. სულ მე რო დავიწყეთ, ყველა ნაწყვეტებში ყველგან ვთამაშობდი. და რომ მოვედი სტუდიაში, არ მომადგენდეთ იმას კაცო, იმას რომ იმუშნა რეჟისორი გახდა, ხო? და ვიყავ ისე უფულოდ უამო ყველაფერს. აი მიშა მითხრა, მე მოდი აგე რა, პირველი ფული არ მაქო, მოდი უფასოდ მოთხარი, მაინც ყველაფერი უფასოდაა. მარხა მამას გავაკეთებ უფასოდ მეთქი. და იმის მერე წავიდა და წავიდა როლები და მერე უკვე ფეოლა და ასე შემდეგ 150-ზე მეტი როლი გაქვთ შესრულებული, რომელი გიყვართ გამორჩეულად? აი ეს შეკითხვა ძალიან ხშირად მადლებენ კორესპონდენტები და იცით რა, ეს ძნელია, იცით თქვა, იმიტომ რომ არის როლი, რომელმაც რაღაც ეტაპი იყო შენ ცხოვრებაში, თორე ახლა როლი თუ არ გიღებს, რა ზოგი არის მსახიობი, იცი რა, სცენარი არ ვარგა, რეჟისორი დეგენერატი, ფულს ცოტას მიხთიე, როლი საერთოდ ნუთარ კი, მაგრამ ერთი მიზეზი დაასახელე, რატომ თამაშობ ამ როლს? ერთი მაინც დაასახელე, კაცო. არაფერი არ მოგწონა, მაინც თამაშობ, კაცო. ამიტომ როლი შენ თუ არ გინდა, უნდა თქვა ვარი. რა შეცვლიდით ცხოვრება, რომ დაიწყოთ თავიდან? მე მგონი ეს არის, აი ღმერთმა რაც მე შემთხვევით აბსოლუტურად მოხდი კინოინსტიტუტში. აბსოლუტურად შემთხვევით. ცოტა რაღაცა რო ყოფილიყო, ცოტა სხვანაირად სხვაგან მიქნებოდი. ამიტომ მე რასაც რა დროც გავატარე და მე სულაფ რომ მე დრო გავატარე ამ ცხოვრებაში და ისე გავატარე როგორც მე მინდოდა. ბატონო ბაადურ, თქვენ თეატრალურ ინსტიტუტში ასწავლით, რა არის ის მთავარი რაც გინდათ რომ მომავალ თაობას გადასცეთ? შემოქმედება. და უნდა იცოდნენ რომ მე კინო ისეთი პროფესია რომ ერთი წუთით შენ თუ იფიქრე რომ ეს არის პროსტა ტუსოვკა, ტუსოვკის დონეზე არ უნდა, ძალიან მკაცრი პროფესია. აი სამწუხაროდ ჯერჯერობით, ну ახლა ზოგი არის სტუდენტი რომელიც ხდება და მუშაობს შრომის გარეშე არაფერი. იცი რა, შენ სიამოვნება კი არ უნდა ეძებო, შრომა მოგცეს. თუ შენ ახლა რაც არ უნდა საშედო, იცით რა, პირობებში იყო ზოგჯერ გადაღება საშინელ მდგომარეობაში. მაგრამ ეს იყო ის რაც მე მიყვარდა. და წუწუნი და ისა მაინ რაღაცა, ну, წარმოუდგენელია ახლა მაგის დრო არა, ახლა რომ მოგიყვეთ, ესე იგი, როგორ პირობებში ვიღებდით ზოგჯერ. აი ვთქვა, იმაში ვიყავი ასტანაში. ღამე იყო გადაღებები, დღე თქვა დანად. სიცივე ისე თან რაღაცა ქალა გარეთ, ქარი, თოვლი, სიცივე. აი ესე იყო კოსტუმერში, ესე შუბა და ესე ეკევა და როგორც კი ჰოპა, ესე და ეს ჩემი პროფესია. ეს მე ავა შენი ავა და ესეთი შაბეშილება ზოგჯერ რომ ჩვენ დავდიოდით ოჯახ და ვეხვეწებოდი რომ შენი ჭირმე მოდი თეატრალში ისწავლე. აი და ეს არ შეიძლება. არ გაპარტიებს არაფერს და სხვას ნურაფერს ნურავის ნუ დააბრალებ. მარტო შენი ბრალია ყველაფერი.
თქვენი ფილმი ფეოლა ნებისმიერი ქართველისთვის ერთ-ერთი საყვარელი ფილმია. როგორ ფიქრობთ, რა არის ამისი მიზეზი, რომ დღემდე ესეთი აქტუალური და საყვარელია ეს ფილმი? აი, მე მგონი, რომ ეს ძალიან ისეთი ალალი ფილმია და რისით თქმა მინდოდა ის თქვიმე. Да, есть, там, ну, ахла Резо Габриадес сценария да, мара имасац гадагеба унда, Резо Габриадес сценарсот гадагеба унда да даемтква Иполите Хвичия Резо Габриадес сценарий, ну, чеми патара однави ничи да там миндода роме арапели ро иqos фильми, რომელიც მაყურებელი დაჭდება და ნახავს. მეტი арапели არ მინდოდა. გამოვიდა ეგეთი ფილმი, რაც გამოვიდა, ის გამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბაადურ, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ახლა სტუმრებთან გადავინაცვლებთ. ჩვენ უკვე სტუმრებთან გადმოვინაცვლეთ. ბატონ ბაადურთან სტუმრად არის მოსული ელდერ შენგელაია, დილა მშვიდობისა. ბატონ ელდერ, მე ვიცი რომ დიდი ხნის მეგობრობა გაკავშირებთ, რომ გაიხსენოთ ის წლები, რომლებიც ერთად გაქვთ გატარებული. ისიც რა არის, ბაადურთან ჩვენი მეგობრობა დაიწყო ჯერ მოსკოვში, როცა ჩვენ სწავლობდით კინოინსტიტუტში. მე სწავლობდი იუტკევის სახელოსნოში და ბადური სწავლობდა დოჟენკოს სახელოსნოში. იქ იყო მაგასთან ერთად იყო ოთარიოსელენ და გიორგი შენგელაია. იქიდან დაიწყო ჩვენი მეგობრობა. შემდეგ რა თქმა უნდა გაგრძელდა ის საქართველოში. ბევრჯერ ბადური დამეხმარა, ბევრჯერ მე დავეხმარე მას. აი ესეთი მეგობრობა ჰქონდა ჩვენ და დღემდე ვაგრძელებთ ამ მეგობრობას. და რას უსურვებდით დაბადების დღეზე ბატონ ბაადურს? რა თქმა უნდა, ჯანმრთელობას პირველ ყოვლისა. და ვიცი რომ მაგას ჩაფიქრებული აქვს რაღაცა ფილმები და სხვადასხვა არაერთ ფილმში თამაშობს, მიწვეულია რუსეთში და საქართველოში და წარმატებებს უსურვებს. ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, GDS დილას უსურვებს წარმატებებს ბატონ ბაადურს. დროებით.